სიყვარული უნდათ. აი თავიანთი ახლობლების ნახვა უნდათ. ადამიანებთან ურთიერთობა უნდათ. აი როგორებიც არიან ისეთები უნდა მივიღოთ და ისეთები უნდა გიყვარდეს. რამდენი ადამიანიც არის ჩემთან, რამდენი ბენეფიციარიც არის, იმდენი დაუწერელი და წაუკითხავი წიგნია. ყველაზე მეტად ის ტკივათ რომ აი ასე მიტოვებულად გრძნობენ თავს. ყველაზე მეტად. აი ამათი ცხოვრებით ვცხოვრობ დღეს. მთელი ჩემი შეგრძნებით და მთელი ჩემი სიყვარულით მინდა ბოლომდე დავიხარჯე რომ ამათმა თავი არ იგრძნონ რაღაც მიტოვებულად, რაღაც საცოდავად და ამისთვის ბოლომდე ვიხარჯები მარტო მე კი არა, კეთილი ადამიანები ვინც მეხმარებიან, მეხმარებიან სტუდენტები, რა თქმა უნდა, საპატრიარქო, რა თქმა უნდა, გადავაგორეთ, ეს ზამთარიც გადავაგორეთ. შეწყდა თოვა და დაილეკა ცრემლის ნაჟური. Tolib gamşrali sevdiyani musket tagorevs ragaganiya rasimzlani rasçasuri tolme kopciya gazapuli chemoparuma liberebian chemishvilis mtsane tvalebi zurmuxtis perets gaumartat shmagi marula meki nilime samarisken mivibarebi kin menatreba da chem gato da gia menatre უცხინარი შულები მყავს ძალიან კარგი მე ჩემი შულები მყავს ვარ მე ნატრება რომ ნახო ქუჩაში ვიჯე კიდევ მოცხოვრობდი შვილო რომ ობლები შემენახა ოთხი წელი მეტი თან ფტიროდი და ისე ვიჯექი რომ მე მცხვენოდა შენ მოგიო დედა გენაცალოს მეთქი შენ შემოგიო ჩემი სიცოცხლე დედიკო მეთქი მეტი არაფერი არ მინდა თუნდა ხოლმე მოკვდეღოთ ჩემი შვილი და შვილიშვილი ერთი ჩავიხუნდო აქ საკუთარი სურვილით იშვიათად მოდიან იმედით რომ შვილები და ნათესავები სახლში მალე დააბრუნებენ ლოდინი უსასრულოა ზოგჯერ სიცოცხლის ბოლომდე ლაზარეთის თითოეულ ბენეფიციარს საკუთარი ისტორია აქვს რომელიც სათნოების სახლის ხელმძღვანელმა კარგად იცის დედა ელენე მიცის მათი საჭიროებებიც მოხუცთა ნაწილი ოჯახმა მიატოვა, ნაწილი ნათესავებმა, ნაწილი კი ქუჩიდან აიყვანა, რომ მათთვის სითბო და ოჯახური გარემო ეჩუქებინა. ნაქირავე ბინაში მოწყობილ სათნოების სახლში დედა ელენე უსასყიდლოდ 34 ბენეფიციარს უვლის. შვილები და მე ყოფა შვილო და ერთი გოგო და მშა თავის ორი ობოლი შვილით. ძალიან საბედნიეროა და მე აქ რომ მარტო ვიღავი, ბინა არა მაქვს. ნაქირავებში ვიდექი. მომიყვანეთ დედა ელენესთან და ეს მინახავს მივლის. ახლა ვნატრობ რომ ერთი პატარა პადვალი მაინც მქონდეს რომ ჩემი შვილები ჩემს გვერდით იყვნენ. 75 წლის მარიკა ავდალიანი უკვე ერთი წელია ლაზარეთის ბენეფიციარია. ერთი თვის წინ საკუთარი სურვილით დედა ელენეს ნათლულიც გახდა. მე ვთხოვე დედაო მოსანათლი ვარ და შეიძლება აი დავიღო და მოსანათლი არ წავიდე იმ ქვეყნად. თუ შეიძლება რომ მომნათლე უარი არ მითხრა წამიყვანა და მომნათლე. პასული რო არის მენატრება საზღვარ გარეთ არის და სამფეში ჩამოვალო და ალბათ ჩამოვა. მოხუცებულთა უმრავლესობას შვილი და ოჯახის წევრი ენატრება. ნაწილი საკუთარ ჭერზე ოცნებობს. ნაწილისთვის კი აქ გატარებული ერთი დღე ტკბილ სიბერეს ნიშნავს. კარგი ტუფლები მინდა და კარგი კაბა.
მეტი არაფერი. ყოველი დღის, ყოველი წუთის, ყოველი წარმის მადლიერი, როცა ვიქნებით, ყველაფერი კარგად იქნება. კი, ვიცი. წლებია ლაზარეთში ცხოვრობს თამარ ცინცაძე. მწერალს და მთარგმნელს ახლა ჯანმრთელობის პრობლემები აქვს. ჩავიღუდებდი გულში. მე აღარ შემიძლია, იცით, ჩემი დილა თენდება იმათი მონატრებით და ღამეებით იმათი მონატრებით იცებ. და აღარ ვიცი რა მეშველება, ნეტა შეიძლებოდეს რაღაცა ზაპრებში რო არის, იცით. რაღაცა ისეთი ვინატრო, რომ აგერაი ცოტა ხანი მაინდა, მერე ჩემი თავი ერთმაგსაც წაუღია. მეტყოდი დედიკო, რა ბედნიერი ვარ, აკრო ხარ, არაფერი არ მითხრა, მარტო ცოტას გიყურებ. დედა ელენე სასულიერო ცხოვრებას 13 წელია ეწევა, თუმცა გაჭირვებულებს მანამდე ცეხმარებოდა. 2014 წლიდან კი საქველმოქმედო ფონდს ჩაუდგა სათავეში. გვიყვება, რომ მოხუცების მოვლა მარტივი არ არის. ვცდილობ ყველანაირად, აი, რომ ამ ჩემი მოხუცების მოვლით, ამათთან ურთიერთობით, ბოლომდე დახარჯვით, აი ამათი ცხოვრებით ვცხოვრობ დღეს. მთელი ჩემი შეგრძნებით და მთელი ჩემი სიყვარულით მინდა ბოლომდე დავიხარჯე, რომ ამათმა თავი არ იგრძნონ რაღაც მიტოვებულად, რაღაც საცოდავად და ამისთვის ბოლომდე ვიხარჯები. მარტო მე კი არა, კეთილი ადამიანები, ვინც მეხმარებიან. მეხმარებიან სტუდენტები, რა თქმა უნდა, საპატრიარქო, რა თქმა უნდა, პროდუქტით, რა თქმა უნდა. ამას თავშესაფარი არ მინდა რომ დავარქვა, იმიტომ რომ ეს არის სახლი. სათნოების სახლის ხელმძღვანელი ცდილობს მოხუცებს არაფერი მოაკლდეთ. მოხუცებულებს ამხნევებს, ხშირად ეუბნება, რომ ყველაფრის მიუხედავად ცხოვრება მშვენიერია. რამე ხო არ გტკივა? არა, ეს რა მინდა მითხარი, ვერ გავიგე? საჭმელი. ერთი მაწონი. მაწონი გინდა, ხო? ასე იყო იქ კერევანში. კიდე? ხილი? ბანანი ხო გიყვარს? ხამე კარგად გძინავს საყვარელო? ხამე გძინავს კარგად? ხო, კაი გოგო ხარ ზა. თუმცა ბენეფიციარების ყოფა დიდ ძილად კეთილი ადამიანების შემწეობაზეა დამოკიდებული. ყველაზე მეტად ქირის და კომუნალურების გადახდა უჭირთ. ქირის გადახდა ხომ მიჭირს და მერე სამთარში ამდენ დავალიანება და ის მეკნება მერე გადანაწილებას ვაკეთებ და რა ვიცი, რაღაცნაირად აი ძალიან დიდი ნერვიულობისა და იმის ფონზე მაინც რაღაცას ვახერხებთ, მაგრამ ამჟამად იქ დავალიანება 2000 ლარამდე მაქვს. სულ მალე ლაზარეთის ბენეფიციარების ისტორიები და სურვილები თავს ერთად ერთ წიგნში მოიყრის. ჩანაწერებზე მუშაობა უკვე დაიწყო და დედა ელენეს იმედი აქვს, რომ ამ წიგნს აუცილებლად გამოსცემს.